ხშირად ფიქრობენ, რომ ღრმა დიაფრაგმული სუნთქვა მხოლოდ და მხოლოდ დამშვიდებისთვის და რელაქსაციისთვის გამოიყენება, მაგრამ ეს მხოლოდ მისი ერთ-ერთი სარგებელია. რა კავშირში არის ზოგადად ლიმფის მოძრაობასთან? ვინაიდან ლიმფური სისტემა ეს არის ჩვენი ორგანიზმის დეტოქსის საუკეთესო გზაა და საშუალება, ლიმფურ სისტემას და ზოგადად ლიმფას გამოაქვს ის ტოქსინები და ნარჩენები ორგანიზმიდან, რომელიც გროვდება უჯრედს შორის სითხეში და როდესაც ხდება შეკავება ლიმფოსტაზი იგივე, ამ დროს ხშირი არის ანთებითი პროცესები, რაც რა თქმა უნდა რთულია ორგანიზმისთვის, იწვევს ეს შეშუპებას, მოძრაობის შეზღუდვას, შეიძლება იყოს დისკომფორტის შეგრძნება, მაღალი ტემპერატურა და ასე შემდეგ. ხშირად ლიმფოსტაზი დგება მაშინ, როდესაც არის ადამიანი უმოძრაო მდგომარეობაში, ვინაიდან სისხლისგან განსხვავებით ლიმფას არ აქვს ტუმბო, ანუ გულისმაგვარი ორგანო, რომელიც მას ამოძრავებდა. ამიტომ ლიმფის მოძრაობა ლიმფურ სისტემაში მთლიანად ჩვენს მოძრაობაზე არის დამოკიდებული და ასევე სუნთქვაზე. და აუცილებელია, რომ დიაფრაგმა ვამუშავოთ როგორც ტუმბო ამ შემთხვევაში და მუცელში გაზრდილი წნევით იძულებული გავხადოთ ლიმფური სადგინრებიდან დაიძრას ლიმფა და ავასტიმულიროთ ლიმფური სარქველები, რომლებიც ზოგადად საკმაოდ პასიურია და ერთი მიმართულებით უზრუნველყოფს ხოლმე ლიმფის გადინებას.